სალამი ყველას, დღეს ჩვენ ვითამაშებთ Brawl Stars და ამ Brawl Stars-ში იქნება რაღაც ჩელენჯი დაამატეს და მაგას ვითამაშებთ. უკვე ნათამაში მაქვს ერთხელ ერთი წაგება მაქვს და ორი მოგება რა. და მოდი ვითამაშოთ, აბა რას ვიზავთ. და დავიწყოთ ჯერ ეს მატჩი. ვინები არიან? მე ავიღე მენდი რა, ჩემი ბაზი რიკო. არ ვიცი, აბა ნახოთ მოვიგებთ თუ არა. მოდი მე წავალ პირდაპირ ბუჩქებში და ვაიმე ლილი გამოვიდა. ბაზმა მოკლა, კაია. მოდი ეხა ბროკი მოკლათ. იქით ედგარი მოკლა რიკო. ესე, ედგარიც მოკალი. მოდი ეხა გადავიდეთ ბროკზე ისევ. ვაიმე, ვაიმე, რეებს მაცლებს. ვაიმე, რამდენი ავიცილე. ვაიმე, ეს ნუ მოვიდოთ. კაი, სად მირვიხარ, მოდი რა. აუ, ეს ის გაჯეტი არ არის, არა, კედელში შემიძლია. კაი, მიდი ბაზში, აქედან მე აქედან მივალ. მედია ცოტა ჭკვიანია ბაზი, კაია, მივიდა. მედია გადარჩევა და მოკლავს. ვაიმე, როგორ ვერ მოკლა ბიჭო. რანაირად ვერ მოკლა. მიდი ეგ ასო, მე მოკალი არა უშავს, მთავარია მოვიგეთ. ეხლა შემდეგ რაუნდში აბა რას ვიზავთ, ნახოთ. კაი, მივიდივარ, სუპერი კაია რომ მაქვს. ეხლა უფრო მარტივად შემიძლია ხალხის მოკვლა, აქ ედგარი დაგვახტება, სუპერის, აუ კარგია, ეხლა აქ ჰაიპერჩერჯი ავაცილე არა უშავს, აქ ბროკი მოკალი. აქეთ არის ლილი და ვაიმე რა სუპერი ამაცილა. გაჯეტი გაიქცევა ეხლა, უეჭველი იქ წინა ბუჩქებშია, უეჭველი, ხო ვთქვი. ეხლა აქ ბაზმა იმედია სუპერით დააშავს. მიდი მე აქედან მივალ, რაღაც ამაცილა ისევ და მე სადღა გავისროლ სუპერი, აზე არ ვარ. კარგი, ეს ხელი კარგად დავასრულეთ და რა პლეიერ აიკონიც ვიშოვეთ. სუპერ რერი არა უშავს, მაგრამ კარგია რომ პლეიერ აიკონი ვიშოვეთ რა. ეხლა აქ ვაი ვაიმე რებს ვაწერ. ბრაულ ბალია და ბრაულ ბალზე მოდი ავიღებ ბარლი, ბარლი ავიღო? ხო, ბარლის ავიღებ, მოდი. რადგან ბარლი კედლებში კარგია და ძალიან ტვინის ჭამა ბრაულერია რა. დავიწყეთ, დამიანი მყავს და რიკო. უმათაც დამიანი ყავთ, მაგრამ შეიძლება ჩვენ მოვიგოთ, რადგან ანუ უფრო ბარლი უფრო კაია ამბებზე ვიდრე ეს ბრაულერები რა. ეხლა ჯუჯუც კაია და რიკოც კაი, რადგან ეხლა რიკო იმიტომ კაი რომ შეგიძლია რომ კედელს გაარტყა და მერე ჩვენ რო კედლებს რო ურტყავ, მიდის რა. კარგი, მიდი ესა რიკო გოლი გაიტანე. ისო ესეც ეს. გოლი გაიტანა, ვიგებთ, როგორც ჩანს, აქ დამიანი დაგვახტა სუპერით, მაგრამ მიამაცილა. ჩვენიანი და ვაიმე ჩვენიანი რეებს შვება, ქილი გავაკეთე. აქ რატო არ მივეცი პასი არ ვიცი, მაგრამ არ უშავს. დამადის ლაიქ ამ დებილმა ამან რატომ რაღაცა შევაგინე. და ესეც გოლი. კარგი, ეს ხელიც კარგად დასრულდა და ახლა მოგვცეს ეს რა ქვია, ნოვა სტარდროპი ქვია თუ რა ქვია, არ ვიცი აზე ვარ. მოდი გავხსნათ და რას დავაგდებთ? ეს რა არის? ეს პიდარასტი სპაიკი რო არის, რა ჩემ ფეხებად მჭირდება, კაი. მოდი გავაგრძელოთ მატჩი. დავიწყოთ. ჯერჯერობით ვაიმე ედგარი, ფრენკი და სირიუსი. აქ ედგარი ჩემი ქაუნთერია. დამახტადესო. ანუ თან ყველა ვიცით რომ მოსკი ბრაულერია ედგარი, ჩამოსხმა. მე დამიფხრი წოს. ხო და აჰა, ხო ვთქვი, უკვე მოკლა. კარგი, აქ წესით გოლს გაგვიტანენ თუ არა, აქ ვერ გააქვთ გოლი. სუპერი არა, მაინც გაგვიტანეს გოლი. კაი, არა უშავს. იმედია მოვიგებთ ამ ხელს. აქ მაგანე რომ მომიშალე, იმიტომ რომ რას აკეთებენ ჩემიანები ვერ მივხვდი, აქ სუპერი გამოვყენე, მოკალი, კარგია რომ მოკალი, მაგრამ აქაც მოკალი ესეც. კარგი. სირიუსი ძალიან ტვინს ჭამს. გადავაგდე აქ. არა, ეს მაგ ვერ დაიჭირა, არა უშავს. ჰაიპერჩერჯი ამევსვავ, კარგია ეგ ძალიან. თან რადგან ფრენკი ყავთ უფრო მეთქი უფრო ანუ კარგი არის, იმიტომ რომ ჰაიპერჩესტს რო გამოვიყენებ, აი ამაზე ვიძახდი, ანუ დიდი ისინი აქვს რა. დიდი მებს ისვის ბოთლებს თუ რაღაცებს და უფრო დიდზე აქვს ეს შხამი თუ რაღაც რა. მაგ შხამზე კიდევ ფენკი რადგან ნელა დადის, უფრო ბევრ დემეჯს გავაკეთებ. კარგი, მოდი, იქ გოლი გავიტანო. კი, აბა რა გოლიც გავიტანეთ, კარგია, კარგია მეგობრებო. მოდით გადავიდეთ შემდეგზე. აქ სუპერი გამოვიყენე. ფრენკმა ჰაიპერი შეჯია, გვაცილა, როგორც რო გაგვარტყა. სურჯი გაიქცა ბურთით. შეგვიძლია გოლის გატანა. აბა რა, გოლიც გავიტანეთ. მოვიგეთ ეს ხელიც რა ქამბექი. ხალხო, რა ქამბექი. კარგით, ეხლა გავხსნით ჩესტს, შემდეგ ნოა სტარ დროპს. აბა რას დავაგდებთ? რაღაც ვერ დავინახე რა დავაგდეთ, მაგრამ ესე იგი გავხსნათ. აქ ხა გადავაყენებთ, მოდი რაღაც სტარ ფაუერებს და იმებს, რომ უფრო კარგი დავაყენებთ, მოდი. დაიწყო შემდეგი მატჩიც. აქ ედგარი ყავთ, რიკო და ბიბი. ჩვენც გვყავს გრომი, არა, არ მგონია ეს ხელი მოვიგოთ. აბა შანსი გვაქვს ჯერ. ედგარი უკვე დაფინიშეს. კარგია ედგარი მოკალი. აქ რიკოს მოკლავ ხო? აი მე რეებს ვშვები ჩემი კაი, იმენა დავა ხო რა. აქ ბიბიმ ედგარს დაარტყა, მაგრამ მე მივედი. მე ხომ პრო ვარ, მე დავეხმარე. აქ რიკოს ვკლავ, მაგრამ ვერ ვკლავ. გრომი რე შვება, მე ვერ დავამუღე, მე ერთ ქილი არ აქვს მე მგონი გაკეთებული. აქ ეხა ედგარი დამახტა. ეს დამეფხრიწოს. კარგი, ედგარი გაიქცა, მაგრამ ეხა მიაძაღლებენ მაგასაც უეჭველი. ხო თქვი. დებილია თამაში ცოტა. აქ ჰაიპერ ჩესტს გამოვიყენებ. არა, არა, არ მჭირდება, მოდი. არავინ არ იყო მაინც. კაი. ნახოთ აბა, ისევ მოჰკლავს ეს დებილი ედგარი, აბა რა არის ძმა, როგორ უნდა მოკლავს ეხა ორივე ჩიჩიები ვართ. აქ გოლს გავიტანენ. ბაბა არ და. ბაბა არ და და. აქ მოდი ჩავთოთ ჰაიპერ ჩერჯი, რადგან ყველა თითქმის ერთად იდგა. მაგრამ მგონი ყველანი მოკვდით. კი, ყველანი მოკვდით. აქ მე მგონი ჯერ შანსი გვაქვს და იმედია გოლს არ გავიტანენ ახლა. გრომ გადააგდე ბურთი, კაია რომ გადააგდე, მაგრამ ეხა ის ძალიან დებილი ედგარი რაღაცა ჩემ ფეხებს იზავს. აქ სუპერს გამოვიყენებ, მოდი და აქ ბიბი მოგვდევს, დავერხავ. ძალიან დავერხავ. არ მოკვდე! სო მარტო მე დავრჩი და არა აზია. წავაკეთე ესეც. გადავენაცვლოთ, მოდი შემდეგ მატჩზე. ეს ხელი ძალიან ცუდად დამთავრდა, არც გრომი არ შვებოდა არაფერს და არც არაფერს. მოდი ახლა ავარჩიოთ რომელი ბრაულერი დავიყენოთ. აქედან მოდი დავიყენებ. მოდი დამიანს დავიყენებ. რადგან მაინც ფაუერ 11-ზე იმაქსება. არა პრობლემა, დავიყენოთ. აბა აქ რა მოხდება? კარგი, დამიანი, ემბერი, რიკო და ჩემთან ხედავთ, ისეც ხედავთ, მაგრამ რა დამიანი გარბის, მაგრამ მე მივაძაღლე იქვე, მაგრამ მიმაძაღლეს მერე. აქ კლენსი მოკვდა. ახ, მე ეს ხელიც წავაგეთ რა. არ აქვს ხელსაც. ო, კარგი, მოდი აქ დავრაშავ ამათ, სუპერ დავახტი, აი დავახტი, მე შევაძაღლე აქ მოკლავ უეჭველი, ხო? კიდე დავახტი, ჩემი კაი. არა, ვერაფერი უკეთ. აი პროსტა დემეიჯი მაინც გააკეთე შელი, აი დადის და ვაიმე, მაინც და მაინც მე შემხვდებიან ეს დებილი რენდომები. მიდი, არა, გადააგდე ბურთი, გადააგდე. გადააგდე ბურთი. ბურთი გადააგდე, ბიჭო, ეს რა თუნდა ეს ავტოკლიკია. აუ, ესეც წავაგეთ. ვაიმე, დავიღალე. რამდენი წაგება მაქვს ნეტა? მგონი ეს მესამე წაგება. აუ, ეს ხედი თუ წავაგე. აწი ვეღარ ვთამაშებ. კარგი. კაი. იმედია მოვიგებთ რამხელს. არა, აუ, ეხა რიკოს თუ მოკვდა, უფრო დაგვერხება. აქ შანსი აქვთ გოლის გატანის, მაგრამ მე გადავაგდე სადღაც. სუპერ დავახტი, მაგრამ ეხა უფრო და გოლიც გავიტანეს. აქ როგორც ჩანს, ემზი არა ემზი კი არა, დამიანი დაგვახტა. აქ მე მეგონა რომ კედელიდან რადგან ვისროდი ტყვიას, გავიქცეოდი, მაგრამ ვერა და ვერ გავიქცი. აქ ბიბი ჰაიპე ჩარტო და არა, არა, ბიჭო, ისე წავაგე. და სულ მორჩა მე მგონი, კი, მორჩა, ვეღარ ვითამაშებ. ნუ ეხა 9 ჯემი ღირს, მაგრამ მე არ დავხარჯავ ამაში ფულს და ნახავ.